Iranში მასშტაბური დემონსტრაციების გამართვა გრძელდება ქვეყანაში დემონსტრაციები მას შემდეგ დაიწყო რაც ჰიჯაბის არასათანადოდ ტარების გამო დაკავებული 22 წლის მაჰსა ამინი პოლიციის განყოფილებაში გარდაიცვალა. Iranში დემონსტრაციები უკვე რამდენიმე დღეა იმართება. სამართალდამცველები აქციის მონაწილეების წინააღმდეგ სპეციალურ საშუალებებს იყენებენ. Სოციალურ ქსელებში ვრცელდება კადრები სადაც ქუჩებში ქალები თავსაბურავს იხსნიან თმას იჭრიან და სკანდირებენ სიკვდილს დილი დიქტატორს აქციების დროს დაშავებულთა და გარდაცვლილთა რაოდენობა ჯერჯერობით უცნობია.